საქართველოს სამწუხარო მაგალითი ნამდვილად არ გამოდგა ევროპისთვის და საერთაშორისო დემოკრატიული თანამეგობრობისთვის შემოფხიზლების ზარის შემოქმედა. ნებისმიერ შემთხვევაში, ვინც რა შეცდომა დაუშვა, აგრესორი ამ შემთხვევაში ძალსახად არის რუსეთი. საქართველოს ტერიტორიების 20% არის ოკუპირებული რუსეთის მიერ და დღეს არის მცდელობა მისი გარკვეული ნაწილის ანექსიის დაწყების. ამიტომაც მაშინ ყველას თავისი წილი პასუხისმგებლობა ეკისრება ძალსახად იმჟამინდელ ხელისუფლებასაც, რა თქმა უნდა. მაგრამ რეალურად ეს უნდა ყოფილიყო ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, განგაშის საგანი, რაც არ გახდა სამწუხაროდ, რასაც მოყვა მერე უკრაინა. უკრაინის ხელისუფლება განსხვავებულად მოქმედებდა, მაგრამ მოხდა ანექსია უკრაინის ტერიტორიების, ღია პირდაპირი აგრესია. ეხლაც კი მიმდინარეობს უკრაინის სახელმწიფოს წინააღმდეგ რუსეთის მხრიდან და რეალურად სანქციები კარგია, მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს საკითხის დროულად გადაწყვეტასთვის საკმარისი მე მგონი რომ არ იქნება.